ეს რა ამები აგიტეხია ჩიგ ევროპელებს და რა გული დაგწყვეტიათ კაცო გვაგინაო, გლანძღაო, თართხაო ამ გაუნათლებელმაო, ამ უწიგნურმაო, ასეთმაო არაფერი არ იცისო და თვითონ ევროპაში არისო და გვაგინებსო და გლანძღავსო და ესო ხო მართალია მე გაუნათლებელი ვარ და უწიგნური ვარ და აი თქვენ განათლებული ხართ რა და თუ შეიძლება აი მოусმინეთ ერთი ამას ჩვენ გვიყვარს ყავის სმა პარიზში და არა ვოდკის ანუ არაყის ჩელიაბინსკში და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ იმ ევროპულ გზაზე დავრჩეთ რომლისკენაც წლების განმავლობაში მოვდიოდით რომლისთვისაც ჩვენი წინაპრები სისხლი ამის მერე მოусმინეთ ახლა აი ამას და ამათვის რა არის ევროპა და ევროპული ღირებულებები ხოცების დედისწრა ცხოვრებო ნაბოძებო თქვენი დედისწრის დროა მოკლედ ყავისმა პარიზული ყავისმა თურმე ყოფილა შიგ ევროპა და რუსული ვოდკის არდალევა ნაღდი ევროპელობა და მეორე აგერ კიდე საოპერო სიმღერაზე თურმე ქალი რო დედას იგინება ესაც ალბათ მთლად საუკეთესო შიგ ევროპელობა ყოფილა მოკლედ თავი არა მაქვს სიმართლე გითხრათ ასეთ რეგვენ და დებილ ხალხს პასუხი გავცე ვისაც აინტერესებს ჩემი დამოკიდებულება ევროპის და ევროპელების მიმართ და საერთოდ საქართველოს კავშირებს ევროპასთან დაკავშირებით კარგი ხნის უკანა მაქვს ჩაწერილი მაგრამ აი ბარეული შიგ ევროპელი რო დროშა შემოხვეული კომენტარებს წერს აქეთ და იქეთ და იქეთ სინამდვილეში ევროპა რო ის გონიათ რა ქვია ტაბლეტების ჩაყლაბოა და გეი პარადებში სიარული განსაკუთრებით თქვენ მოусმინეთ ვიც თუ არა მე ევროპა რა არის და თქვენ თუ ოდესმე გიფიქრიათ საერთო ჯამში ევროპა რა არის და რას წარმოადგენს და საით მიდიხარ და რატომ მიდიხართ რომ დაგიღიათ პირი რომ ევროპა გინდათ თქვენი ცხოველი პრეზიდენტიანად მარშები ალბათ ახლა ერთი ლამაზი მარში ჩატარდება სექს მუშაკთა მარში და ალბათ წინ გაუძღვებათ თქვენი ევროპელი პრეზიდენტი და თქვენც გაყვებით უკან და ყველაზე მეტი ევროპელები ზუსტად მაგენი იქნებიან და ყველაზე მეტი პატიოსნები თქვენ შორის განსაკუთრებით ვინც ახლა იქ წივი ხართ და კი ვიხარ აბა მოისმინეთ ვისაც გაინტერესებთ დახარჯეთ თქვენი ცხოვრების 1 საათი და გაიგეთ რა არის ევროპა კარგად ზანდებოდით განსხვავება იმის თუ რა არის ევროპა და ევროკავშირი მოდი ჯერ ამაში გავერკვეთ რა რაც შეეხება იმას რას წარმოადგენს ევროპა ეს არის გეოგრაფიული დასახელება თუ ეს არის ცივილიზაციური დასახელება თუ ჩვენ ვიტყვით იმას რომ ევროპა არის გეოგრაფიული დასახელება ამ შემთხვევაში ევროპული გეოგრაფიული საზღვარი რომელიც იღებს სათავეს ურალის ქედიდან მოყვება შემდეგ ვოლგა-დონის საზღვარს და აზოვის ზღვის გადის და ბოსფორის სრუტით გაივლის საქართველოს გეოგრაფიულად ევროპად არ ითვლება გეოგრაფიულად სამწუხაროდ მინდა რამხრივ ვამბობენ მაშინ მაგენი ჩვენ ევროპელები ვიწუთი რა მოდი მაგაზია ზუსტად ხო დამისვი კითხვა ანუ გეოგრაფიულ ევროპაში ტერიტორიულ ევროპაში გეოგრაფიაში არ ითვლება საქართველოს ევროპა სამწუხაროდ მოდი ვაღიაროთ ეს სამწუხარო მდგომარეობა რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ მიწაზე რომელიც გეოგრაფიულად ევროპად არ ითვლება ეხლა რაც შეეხება აზიას შეიძლება გეოგრაფიულად აზიად ჩაითვალოს საქართველოს იმიტომ მეორე მხარე გეოგრაფიული გაყოფით ბატონო ასია მაგრამ არც აზიად არ ითვლება საქართველოს ზუსტად ამიტომ ეწოდებოდა საქართველოს ხიდი ევროპას და აზიას შორის და მას ერქვა კავკასია ეხლა რაც შეეხება ცივილიზაციურ ქვაკუთხედს ეს გაინტერესებს შენ მე მგონია როგორი კითხვა დამისვი ჩვენ ვარ თუ არა რამხრივ არიან ქართველები ევროპელები ვინც ასე ამბობს ხო რა არის ჩემო ძმაო დღეს არის წარმოდგენილი რომ ევროპა ეს არის რაღაცა ეს რა ქვია აღთქმული მიწა სადაც თურმე
ხოიცი ვეფხის ტყავისანში რო არის მგელი და ცხვარივე ერთად ძოვდნენ აი ბოლოში მათ მიერ აშენებულ ქვეყანაში ხა არ მახსოვს ზუსტად რა ეს ბოლო სტროფები არის რა სამევა გასულდა ესე ამბავი ვითა სიზმარი ყამისავან აქ არის საუბარი როდესაც ტარიელი და სტანდარეჯანი დაქორწინდებიან ავთანდილი და თინათინი დაქორწინდებიან და მათ მიერ მართულ ქვეყანაში ცხვარი და მგელიო ერთადო ძოვდნენო და ცხოვრობდნენ ანუ რაღაცა მიწიერი 64-აა აქმული ევროპა მე ახლა ამდენი ხანია უკვე წელიწადზე მეტი არის ევროპაში ვიმყოფები და ძალიან კარგად ვახდენ შეცნობას რას წარმოადგენს შვიდობა მოგცეს რეზო ხმერთ რას წარმოადგენს ევროპა ცივილიზაციურად იდეოლოგიურად და გეოგრაფიულადაც მათ შორის ანუ საქართველოში წარმოუდგენიათ რომ ესაა აღთქმული მიწა ეხლა უნდა ჩამოყარო მაგენის ყველა აქ და უნდა აცხოვრო ევროპაში მათ უნდა ანახო ევროპული ბიუროკრატია მათ უნდა აჩვენო ევროპული კორუფცია მათ უნდა აჩვენო ევროპული კრიმინალური გარჩევები მათ უნდა აჩვენო ევროპული პოლიტიკური პროტესტები სამოქალაქო პროტესტები და კარგად გაიგებენ რას წარმოადგენს აი ახლა ეს 2-3 დღე არის განსაკუთრებულად საფრანგეთში დაიწვა ნახევარი საფრანგეთი ისე კი არა საქართველოში რო ხდებოდა რომ ერთი ფანჯარა რო არ იმსხვრევდა ჩვენ ხო კულტურული ერი ვართ ჩვენ ხო მართლა ჰუმანური ერი ვართ ჩვენ არ გვინდა აი მტერი რომ მტერია იმის ცუდიც არ გვინდა სამშობლოს არ ვის წაგვართმევ ჩვენს ნურვინ შეგვეცინება თორემ ისეთ დღეს დავაყრით მკვდარსაც კი გაეცინებო ხო ჩვენ ხო რეალურად ის ქვეყანა ვართ რომელი ქვეყანაში რეალური ჰუმანიზმის უფევდა საზოგადოებაში შენ წარმოგიდგენია ევროპაში რომელიმე ქვეყანაში იყოს ისეთი მთავრობა რომელიც მის ხალხს ოფიციალურად თვიდან $9 ხელფასი ამყოფებს თვიურ ხელფასს შენ წარმოგიდგენია ევროპაში იყოს ისეთი ქვეყანა სადაც ვეტერანს $22 ექნებოდა წლების მანძილზე პენსია შენ წარმოგიდგენია ევროპული ისეთი ქვეყანა სადაც ევროპაში წამლის და ბავშვების გაზრდის საკვების პრობლემა იქნებოდა მისი მმართველი მისი ადმინისტრაციული ორგანო მისი ყველაფერი იქნებოდა ცეცხლის ალში გახვეული აი ახლა დაწყებული ბორდოდან მოყოლებული ქახლობლები ცხოვრობენ მოყოლებული აი აქამდე რა ბრიტანიამდე და ნორმანდიამდე მთელი საფრანგეთი არის ცეცხლის ალში წვავენ ადმინისტრაციულ შენობებს დაპირის 450 პოლიციელი არის დაშავებული გუშინწინებზე მოდიოდი დიდი აქციები იყო გადავიყე რაღაც 1 წუთიანი 2 წუთიანი მომენტი აქ არაა მიღებული სხვათა შორის რომ ვიდეო გადაიღო რა გამოსულია ქუჩაში იწვება ნახევარი საფრანგეთი და ეს დებილი ეს მაკრონი გამოდის და საფრანგეთში ვერ ხედავს ამ არეულობას და უბედურებას და თბილისში ლომჯარიას აჯილდოვებს თბილისში ახსოვს ისა რა ქვია ევროპული ღირებულებისთვის გამოსული სოროსელები და გარაა სასაცილო რას გეუბნები იცი ესა ერთიანი გლობალისტური ჭირი რომელი ჭირიც მე აქ მქონდა გასაუბრება და ბევრ საინტერესო რაღაცებს წავაწყე მე ოდესმე ღმერთმა მომწეს ჯანი საშუალება და ნიჭი იმის რო ეს ყველაფერი წიგნში აღუწერო აქ რა ხდება და როგორ უბნებოდნენ რომ ჩვენი პრეზიდენტიც ეს გლობალისტური ძალის დასმული პრეზიდენტი არის და შენ რა გინდა რომ მითხრა რომ ჩემი პრეზიდენტი დამისვლა სხვა ოფიციალურად დადასტურებული არის გაიგე ასე რომ ამ ხალხმა უნდა ნახოს ევროპა რას წარმოადგენს და იცი ძალიან ვიღაცებს რო შეხედავ ჩვენ ქართველებს რა ჭირდით ძალიან ბევრს ბევრი ქართველიო ცხონებული ოტია იოსელიანს კარგად ვიცნობდი და თქვა ესეთი რაღაცა ბევრი ქართველიო სადაც გაძღაო სამშობლოც იქ ეგონა 100%-იანი აქ გაძღებიან აქ სოციალურ გარანტიებს მიიღებენ და მერე დაიწყებენ თქვენთან საქართველოში თვითონ უკვე ახალბიშვილები და აი ეს ბრიყვი ხალხი ეს იდიოტი ხალხი ელაპარაკება შენ რაღაცა ღირებულებაზე
ესე იგი, რამდენი რამე არის დაწერილი, ხო, ჯერ კიდე როდის დაწერა, აგწერა ეთელმა ხამურა, ერთხელ პატარა თაგონამი უკადრისა თაგობა დასწევლა მისი გაჩენა ბუნების იწყო მაგმობაო, ხო? მე როცა გადაიქცევა ღამურად და ყველა მიატოვებს და ყრულია მისი გაჩენა, როგორ ამბობს? ვინც დაგმოს თავის ტომისაო, ხო? აი ეგ ჭირთ ამ დებილებს, ამ შობილძაბებს რა. მაინც ამ გაჭირვებაში, ესე იგი ეს ფული საქართველოში გახდა ფული, ბაბაია, ფული. რა უბედურებაა ბიჭო ეს ფული. მართლა შპალიერად ხო არ იყენებთ. აი ეს იდიოტები არიან, გაიგე? რო კითხო რა ევროპის იციან. ევროპაში არის კატასტროფული პრობლემები. როგორც აღმოსავლეთ ევროპაში, ისე დასავლეთ ევროპაში. კატასტროფული პრობლემები არის იდეოლოგიურ საკითხებში, კატასტროფული პრობლემები არის თვითონ ეკონომიკურ საკითხებში, კატასტროფული რა რომელიც წმინდა ევროპაზე საუბრობენ, თუ ძმახარ კორუმპირებული არის ნახევარზე მეტი ევროპარლამენტი, აგერ უკვე ვეღარ დააკავეს და ღიად დაიჭირეს ევროპარლამენტის ისეთი კაი ქალია ბიჭო, ის კაელი ყოფილა, რა ქვია, ისეთი ანგელოზივით გოგო, ნეტა მე ჩამსვან მაგასთან ერთად ციხეში კოჰაბიტაციაში ვიქნებოდი ახლა სიამოვნებით, ხო და უზარმაზარი ფული აუღია კატარიდან და აქ არის, აქ კორუფციაც არის, აქ ყველაფერი არის, იცი? აი საშინელება. ბევრ მიწებზე ახლა ყველამ კარგად ის ყალბის აბუთებით მუშაობენ. არა მარტო ქართველები, მთელი მსოფლიოდან ჩამოსული ხალხი, იმიტომ რომ ფრანგი ფიზიკურად არა დარჩენილი სამუშაოდ. ყველამ ყველაფერი იცის, არავინ არაფერს არ ამბობს. ესაა ევროპა. რომელსაც ანუ ამიტომ ვამბობ, რომ უნდა გავუმიჯნოთ ერთმანეთთან ევროკავშირი და ევროპა. ევროკავშირი ეს არის უღმერთო ათეისტების პოლიტიკური გაერთიანება, რომლებმაც ოფიციალურად ლისაბონის სამიტზე უარყვეს ევროკავშირის მოსახლეობაში ღმერთი, ჩაწერეს კონსტიტუციაში, რომ ქრისტიანობა, უნდათ სხვათა შორის ჩაეწერათ, რომ ქრისტიანული ღირებულებებიო, მოდიო ჩავწეროთო იმაშიო ევროკავშირის კონსტიტუციაში. და რა უთხრეს, იცი, ევროკავშირში მაცხოვრებელი მუსულმანებიო, თავსო დაჩაგრულად ცნობილ. კაი, მაშინ არ გვინდაო ღმერთიო. და მოდიო მაშინ ჩავწეროთო ადამიანის უფლებები. ანუ ღმერთი უარყვეს, დატოვეს კულტურულ გადმონაშთად და დაწერეს ესეთი რაღაც, ადამიანის უფლებები. აი, ადამიანის უფლებები. ეს არის შენი ღმერთი და ესაა ყველაფერი. ეს არის დღევანდელი ევროკავშირი. რაც ეხება ევროპას. იმას, რასაც ესენი იძახიან, რომ თურმე საქართველო არის, ანუ შენ გაკითხვა და ამისვი, ანუ ჩვენ თუ ვართ ევროპის წევრები, არიან თუ არა ევროპის წევრები, სომხები, ჩეჩნები, ჩერკეზები, ქურთები და თურქები. წევრები კი არა, არიან თუ არა მაგენი ევროპელები. მაგალითად, თუ გეოგრაფიული თვალსაზრისით შენ თქვი არაო, ხო? მაშინ ესე იგი ჩვენი ლიბერალისტები ამბობენ, რომ ჩვენ ვეკუთვნით მაგენს ფასეულობებით, ხო? რა ფასეულობებზე ლაპარაკი არ ვიცი, მაგრამ მაშინ სომხები და ჩერკეზები, ჩეჩნები, ქურთები და თურქები თუ არიან ევროპელები. გეოგრაფიულად ჩვენ რომ მივყვეთ, იმიტომ ვთქვი მე, გეოგრაფიულად ჩვენ რომ მივყვეთ, ევროპის ნაწილად ოფიციალურად ითვლება ყალმუხები, ჩეჩნები, ისინი და საქართველო არ. რუსეთის ევროპული ნაწილი, ნუ რუსებზე არ მაქვს უკვე ლაპარაკი, რუსეთი საერთოდ вообще შუა ევროპად ითვლება რა, იმიტომ რომ შუა ევროპაშიო ასე იძახდნენ, როცა უკრაინაში პრობლემები. გეოგრაფიულ განსაზღვრებაზე არა აქვს საუბარი. ეხლა რაც შენ თქვი ღირებულებები. ხო. ცივილიზაციური საკითხი, ვართ ჩვენ თუ არა ევროპის ნაწილი. სხვათა შორის ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი. რომელიც საინტერესო მომენტსაც, იმიტომ რომ ამაზე ინგა გრიგოლია და ეს ორღობის ჟურნალისტები, რომლებიც ერთმანეთის დაჭერაზე და გუშინში შენიღავი კაცი რო ძლივს გამეიხსენით იმიდან, რა ქვია, ციხიდან იქანე ამბები რო იყო, სახში რო მიუვარდა ჟურნალისტი ნატალია გოგელია და ეგენი, ახლა დღეს რო იყო კიდე ნათელა ბერიძე და ეგენი, ახლა ეს ჟურნალისტები ამ საკითხს ვერ განიხილავენ, მაგრამ ანუ ჩვენ რო ვისაუბროთ, რასაც ესენი ამბობენ ღირებულებითი ევროპა. ეს ძალიან საინტერესო მომენტი.
ღირებულებებზე, ანუ ადამიანის უფლებებზე და სოციუმზე არის საუბარი, ხო? მე ამას ალბათ ამას გულისხმობენ, ხო? შენც ამას გულისხმობს, არ ხო? არ ვიცი, იმიტომ რომ ზოგი ამბობს რასა ვართ, ევროპული რასა ვართ, ზოგი ამბობს ფასეულობებით ვეკუთვნით, ანუ ეთნიკური ჯგუფით რო ვისაუბროთ, ჩვენ ევროპული რასა, ნუ თავის დროზე მეცნიერებმა აღიარეს, რომ თუ კი აქ თეთრეზე არის საუბარი, კავკასიური რასა, კავკასიან ყველაზე მეტ თეთრ და წმინდა რასად ითვლება. დავანებოთ თავი მაგ სისულელეს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რასიზმში დაგვადანაშაულებენ. ეთნიკურ ამბავზე თუ მოყვება მინიმუმ რო ვთქვათ, უნგრელები საერთოდ ევროპელები არ არიან, იმიტომ რომ უნგრელები ესენი არიან ჰუნების შთამომავლობა დარჩენილი, რომლებმაც მთელი ხალხთა დიდი გადასახლება მოუწყვეს, ხო? ანუ იდიოტიზმია ამაზე საუბარი, ჩვენ ეთნიკურ ფასეულობებზე ვჩერდებით, ფასეულობებზე. საინტერესო მომენტი ზუსტად მაგ არის და მე მინდა ზუსტად აი ამ მომენტზე გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება. ფასეულობები. ან ფასეულობითი ევროპა. რასაც ესენი ეძახიან ფასეულობით ევროპას. ანუ კონტინენტს, სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული, სადაც არის რწმენის, გამოხატვის, სიტყვის თავისუფლების და სხვა ბევრი რამის თავისუფლება, სადაც სიცოცხლის უფლება არის დაცული და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის ევროპა, ხო? მოდი მაშინ აქაც ცოტა რაღაცა ეს არის რა. რეალურად რაც იგულისხმება ევროპელობაში, ეს არის ორი ცივილიზაციის შერწყმა. ეს არის ბერძნული და ეს არის რომაული კულტურა, რომელიც ევროპაში ითვლება ყველაზე ძველ ცივილიზაციად. იმიტომ რომ დიდი რომის იმპერია, საბერძნეთის ისტორია, რომლებმაც უდიდესი კულტურა შექმნეს. უდიდესი. საბერძნეთის უფრო ძლიერი იყო კიდე, იმიტომ რომ დამპყრობელი რომი აღმოჩნდა ბერძნული ცივილიზაციის და კულტურის დაპყრობილი. ახსენდება ერთი მომენტი რომის ისტორიიდან, როდესაც სულა იყო ესეთი რომის დიქტატორი, ცოტა ბევრს ვსაუბრობ, მაგრამ ვისაც აინტერესებს მოისმენს, ახლა ვისაც არ აინტერესებს მაგ კატეგორიისთვის არ ვსაუბრობ. როდესაც რომაელები შეიჭრნენ საბერძნეთში აპოლონის ტაძარი, რომელიც ხელოვნების ღმერთი იყო, უნიკალურად შექმნილი რაღაცა ეს და სულას ჯარისკაცები შეიჭრენ იმაში, რა ქვია, ამ ტაძარში. ნუ გაოგნდნენ ამ სილამაზეთ, რაც იყო იმაში, რა ქვია, საბერძნეთის აპოლონის ტაძარში და ვიღაცა ეშმაკი ბერძენი ამოეფარა აპოლონის ტაძარს და დაიწყო ლირის დაკვრა. და ჯარისკაცებს შეეშინდათ, რომ აქ წმინდა ადგილას შემოვედითო და გაიქცნენ. არა ოქროს სულას არაფერს არ მოკიდნენ ხელი და გაიქცნენ და მივარდნენ სულასთან და რა ხდებაო სულას კითხეს და სულა უთხრა რაღაცა ნუ რა ხდებაო სულამ კითხა და როგორ რა ხდებაო აპოლონის ტაძარშიო შევედითო და აპოლონისო ტაძარშიო აპოლონმაო განდაკებამო ლირის დაკვრაო დაიწყო და გაგვიწყრაო ღმერთიო და გამოვიქეციტო. ახლა სულა ისე სულ წარწმენდილი იყო, იმას ვერავინ ვერ მოატყუებდა, ძალიან საინტერესო. ერთადერთი დიქტატორია, რომელიც მისი ნებით გადადგა და გადახედა ჯარისკაცებს და რა ითქვეს, სულელებო, თქვენ ღმერთი კი არ გაგიწყრათ. აპოლონზე სიამოვნაო თქვენი სტუმრობაო და აი ამიტომ მიგიღოთო თქვენო იქო სტუმრათო. იმიტომ დავუკრავოთ. ცხადი თუ ახლაო თუ რამე არის ტაძარშიო, ოქრო, ვერცხლი, ყველაფერი გაძარცვეთ და წამოიღეთ რომში. ანუ ბერძნული ცივილიზაციით რომი გაოგნებული დარჩა, იმდენად განვითარებული იყო. დღევანდელი ევროპელობას, რასაც ესენი ეძახიან, თეორიაში, რასაც ამათ თავში იხარშება, ხო? ფილოსოფიაში დღევანდელი ევროპელობა ითვლება რად? ზუსტად ბერძნული და რომაული ცივილიზაციაზე დაშენებული კულტურული სამყარო. აქ არა ამაზე საუბარი. წარმოიდგინე იმ პერიოდის ევროპა არის გუთების, არის ვანდალების ევროპა, რომლებმაც შემწვარი და მოხარშული ხორცი არიციან, ვანდალი გერმანული ტომები, რომლებმაც მოახდინეს იმ ხელა კაცობრიობის ცნობიერებაში შეტანა, რომ დღემდე ვანდალი ითვლება რაღაცა უბედურებად, ხო? ეს არის გერმანული ტომები.
ეს ორი ერი იყო განვითარებული. ამ ორ ერზე ბერძენ და რომაელ ფილოსოფოსებზე და მათ კულტურაზე მოხდა დამყნობა ქრისტიანული ღირებულებების. ქრისტიანული სარწმუნოების. ბერძნულ რომაულ ღირებულებებზე, ასე რომ ვთქვათ, კულტურაზე ქრისტიანული ფასეულობების შეტანა. ამან ნახა ევროპაში გავრცელება. ევროპა ითვლებოდა ქრისტიანულ სამყაროდ და ითვლებოდა ბერძნულ რომაულ კულტურად. საქმე რა კი იცი ერმილე, აგენ რომ ამბობენ ევროპელები ვართ. რა გზები? მე მივალ მაგამ ძალიან კარგი თქვი და მაინც გავაკეთე. საქმე რა კი იცი, მე ახლა უკვე დავფიქრდი რომ როცა ჩვენ ახლა ლაპარაკობთ ისტორიაზე და ფასეულობებზე, ხო? აგენი ამბობენ ევროპელები ვართო ზუსტად მე მგონი ევროკავშირის ფონდში. ხო და მაგაშია საქმე. შეხედე, აი მე ვამბობ ცივილიზაციურ ევროპაზე. საუბარი და არ მაქვს საუბარი პოლიტიკურ გაერთიანებაზე, რომელიც საფრთხე კავშირი. ასე ფიქრობენ. ხო, მაგრამ ani ღირებულებით ევროპაზე ჩვენ თუ საუბრობთ და ვართ თუ არა ქართველები ჩვენ ამ ღირებულებითი ევროპის ნაწილი, ასე რომ მე მგონი ხო და ჩვენსკენ წამოვიდეს ყველაფერი ამ ევროპაში, იმიტომ რომ ზუსტად ბერძნები კიდო ბერძნებს რომ ამბობდი გაოცებული კულტურაო, ხო? ბერძნება ეს აიღეს შუმერებიდან და აისორებიდან. მაგაზე გვაქვს საუბარი ზუსტად, ხო? მოდი ახლა განვიხილოთ ქართული ცივილიზაცია ისტორიიდან. ქართულ ცივილიზაციაში მთელი შავი ზღვისპირეთი ბერძნული დასახლებები, კოლხურ ბერძნული კულტურა და კოლხური კულტურა ბევრად უფრო ძლიერად ითვლებოდა. ზუსტად შავი ზღვის, ასე რომ ვთქვათ, ბერძნულ კოლონიებს ეძახდნენ და ბერძნული სავაჭრო ურთიერთობების განვითარებით ზუსტად აქ ვაჭრობდნენ გენუელი და ვენეციელი ვაჭრები შავ ზღვაში. მათ შემოჰქონდათ თავიანთი საქონელი, იმიტომ რომ ვაჭრობა ავითარებდა კულტურას. მათ შემოჰქონდათ თავიანთი ცივილიზაცია, აქ ხდებოდა ქართული, კოლხური, თვითმყოფადი და ასე რომ ვთქვათ, ბერძნულ-რომაული ცივილიზაცია. ეხლა გადავიტანოთ ეს ყველაფერი იმაში, როდესაც ქრისტიანული სარწმუნოება შემოვიდა და ღირებულებას შევხედოთ, აი ხელის გულზე შევხედოთ ღირებულებას. გქონდა თუ არა ქართველებს ჩვენ კავშირი კულტურულ ევროპასთან? უდიდესი კავშირი გქონდა ძველ კოლხეთს, ზუსტად საბერძნეთთან, რომელიც არის ერთ-ერთი ფუნდამენტი ბერძნული კულტურის და განუყოფელი ნაწილად ითვლებოდით ამ სამყაროსი, იგივე იტალიასთან. დღევანდელ იტალიასთან, რომელსაც მაშინ ძროხების ქვეყანას ეძახდნენ, იტალია ძროხების ქვეყანას ნიშნავს. იყო ეს მჭიდრო სავაჭრო, ეკონომიკური და კულტურული კავშირები. უამრავი არის. ჩვენ ამ ცივილიზაციის ნაწილი ვართ. ეხლა რაც შეეხება ამაზე დამყნობილ, სხვანაირად ვინმე არ გამიგოს მაპატიეთ, ღირებულებითობას, ანუ ქრისტიანულ ღირებულებას, სადაც ადამიანის ჰუმანიზმი ყველაზე მეტად არის წარმოჩენილი. თუ ეს ევროპა ბერძნულ-რომაულ კულტურაზე, ასევე დაყრდნობილი მართლმადიდებლური, ქრისტიანული, ზოგადად ქრისტიანული სარწმუნოება. ჩვენ ქართველებმა ჯერ კიდე მე-12 საუკუნეში შევძელით ის ჩემო ზარკო, რასაც დღესაც ვერ ახერხებს ევროპა. ისეთი სახელმწიფო გქონოდა, რომელ სახელმწიფოში თამარის საქართველოში სიკვდილით დასჯა ყოფილიყო გაუქმებული. ქალი, რომელსაც დღეს იძახიან და ეს ქალები და ვაი ქალი და საშინელება, რა უბედურება ამოვიდა ეს როზა ლუქსემბურგი და ეს რა ქვია კლარაია ცეტკინი ყელში ამ ქალების უფლებებით. ქალი მე-12 საუკუნეში ყოფილიყო მეფე. დედოფალი კი არა, მეფე. დაწერილი იყო, თქვი შენ რა გონია, ეხლა დღევანდელ საქართველოში დაიწერებოდა ვეფხისტყაოსანი? იმ აზროვნებით, იმ ფიქრით, იმ განცდით, რომელიც არის ეს უდიდესი ნაშრომი არის, ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური, ყველანაირი ნაშრომი არის, სადაც ადამიანური ღირებულებები ყველაზე მაღლა არის დაყენებული. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი. დღევანდელი დღეს ბაია პატარაიას მიუძღვნიდნენ ამნაირ ნაშრომს, თუ
თუ თამარ კორძაიას ან იმას სამნიძეს თუ ჩვენი ეს ბლუკუნაის რო ყავს, რა ქვია, პრეზიდენტი, იმას მიუძღვნიდა ვინმე ვეფხისტყაოსანს? ახლა წარმოგიდგენია, თამარს ვაქებდეთ, მეფესა სისხლისა ცრემდათ ხეული, თქვენი ხებანი ვისწნიმე არ რავად გამოწვეულიო რა. ამას მიუძღვნიდა ახლა ვინმე, იმას რა ქვია, სალომეს? თუ მე ამას საკუთარი დაავიწყდათ მაგას. ხო და კაის რომ ხედავენ, ხო? მაგენი ამას ადამიანურობა ქვია და კულტურა, ჩვეულებრივი, რომელიც არის იაპონიაშიც, სამხრეთ კორეაშიც და ამას უძახიან მაგენი ევროპელობას, ეს სისულელეა. გაიგე? რასაც უძახიან, მე ახლა ამას დავამთავრებ და ვიტყვი ჩემი მხრიდან. თუ ჩვენ თვლით, რომ ღირებულებითი ცივილიზაციური ევროპა ეს არის სოკრატეს, პლატონის, არისტოტელეს და აი ამ ბრძენი ადამიანების ნაძროვნებზე აგებული საზოგადოება და ქრისტიანული რწმენა მის თავარ ფუნდამენტად, მაშინ ქართველები არათუ ევროპის ნაწილი ვართ, ქართველები ჩვენ შემოგარგებულ ვართ ერთ-ერთი ფუნდამენტი იმ ღირებულებითი ევროპის, რომელსაც მაგენი ეძახიან ევროპას, რომელსაც ღირებულება ქვია. და აქ ევროპაში, შიგ ევროპაში თუ შინ ევროპაში, ჯერ ქართველებიდან ბევრი ისწავლო. ისინი რასაც ცდილობდნენ 21 საუკუნეში ჩამოყალიბებულიყო, თუ ჩვენ ღირებულებაზე, ისტორიაზე, ფსიქოლოგიაზე, ფილოსოფიაზე, მენტალობაზე ვსაუბრობთ, მაშინ ჯერ ის გაითვალისწინოთ, ჯერ რა იყო საქართველო და რა ცივილიზაციასთან და რა ხალხთან აქვს საქმე და იცი რა აღმოჩნდება ჩემო კარგო? აღმოჩნდება ის, რომ საქართველო იმ ღირებულებითი ევროპის ერთ-ერთი დამფუძნებელია, არათუ წევრია, ვიდრე ნებისმიერ სხვა ქვეყანას, თუნდაც ევროკავშირის წარმომადგენელ ნებისმიერ ქვეყანას. ვინ უნდა ამოიყოს ახლა ცივილიზაციურად საქართველოსთან ხმა და საუბარი რაზე უნდა იყოს? ინგლისმა უნდა ამოიყოს, საფრანგეთმა, მიუხედავად ჩემი უდიდესი პატივისცემისა, აი ძალიან მიყვარს საფრანგეთი და ფრანგი ხალხი და ფრანგიერი თავისი კულტურით. გერმანელებმა უნდა ამოიღონ ხმა? თუ ვინ უნდა ამოიღოს ხმა იმ ცივილიზაციურ კულტურულ საქართველოსთან, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა შექმნეს? და საქართველო ერთ-ერთი დამფუძნებელი ყოფილა ამ ყველაფრის. ჩემო ძმა. თუ ამას ისინი ევროპას ეძახიან და ევროპულ ცივილიზაციას, მაშინ საქართველო რომთან, საბერძნეთთან და იტალიასთან ერთად ერთ-ერთი ფუნდამენტი არის იმ ღირებულებითი ევროპის, რომელთანაც მაგათ არანაირი კავშირი არ გააჩნიათ. და მაგათი, მე გეტყვი ძმაო, მაგათი ისა რა ქვია, ევროპა რას წარმოადგენს? მაგათი ევროპა რას წარმოადგენს? აი გეტყვი ძალიან მარტივად. გესმის? აქ ახარ? მაგათი ევროპა არის რა? ფული გქონდეთ, კლუბში თრევის საშუალება გქონდეთ, ეწიონ პლანი, მიიღონ ამფეტამინები, გქონდეთ ცხოველური დაკმაყოფილება, ტანცი, შმანცი, სექსუალური რევოლუცია, რაც 60-იანი წლებიდან, 70-იანი წლებიდან მოხდა ევროპაში, ეს გადაგვარება, გარყვნილება, გქონდეთ ჩიჩხინი, წივილი, კივილი, აღვირახსნილობა. აი ეს არის მაგათი ევროპა. რომ კითხო ახლა შენ რომელიმეს ევროპა რას ნიშნავს, ღირებულებითი ევროპა, ამას ვერ აგიხსნით. ჩვენ ვისაუბრეთ გეოგრაფიულ ევროპაზე, ჩვენ ვისაუბრეთ ესე რომ ვთქვათ იდეოლოგიურ გაერთიანება ევროკავშირზე და ჩვენ ვისაუბრეთ ღირებულებით ევროპაზე. ეხლა რა შეიძლება სომხებს, ჩერქეზებს და ასე შემდეგ. სომხები საერთოდ თავიანთი ეთნიკური ჯგუფით და თავიანთი მოსული კავკასიაში მოსული ხალხი არიან, მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანობა ადრე აქვთ მიღებული, კი ბატონო, მაგრამ
არ ვიცი ახლა სომხებს რო კითხო, ყველაფერი მაგათი შექმნილია, არ ვიცი ახლა რთული ახლა რაღაცა რო თქო, ჩვენს ამბანი მასტროცმა დაგვიწერა, რომელიც მე არ ვიცი მე არა მაქვს ახლა საუბარი მაგ სიტუაციაზე, არ ვიცი რო კითხო, კითხეთ აბა სომხებს. ევროპელები არიან? არა მე უბრალოდ მაგენის ამბავს უბრალოდ ვიყენებ რომ დავაბლიო შინ ევროპელები. იმიტომ რომ თორე მე პასუხი კი ვიცი ამ ყველაფერს. უბრალოდ ვაბნევ შინ ევროპელებსაც. ერთი წუთი. რაც შეეხება ჩერქეზებს, რაც შეეხება ჩრდილო კავკასიურ ტომებს, რომლებიც გამოიყვლია და ბოლომდე აღწერა პავლე ინგოროყვათი დაწყებული, ახლა ხო აღარა მაქვს საუბარი უკვე დანარჩენ კორიფეებზე, რომლებმაც კავკასიის სამყარო შეისწავლეს თავიდან ბოლომდე, ხო? და რომ ჩვენ ჩერქეზებიდან, იგივე ადიღეელებიდან, რასაც კავკასიური სამყარო ქვია, არაფრით არ განსხვავდებით და ისინი არიან ჩვენი ოჯახის წევრები და ისინი არიან როგორც ჩვენი ეთნიკური, კულტურული კავშირები, ისტორიული კავშირები, ხო? აი, კაცი სახელი დაავიწყდაო, იცი? ბიჭო როგორ ენაზე მადგას და ვერ ვიხსენებ რა დიდი ქართველი კავკასიოლოგი ვახუშტი ბაგრატიონი არა აი აქ მე საუკუნეში კაცს მე საუკუნეში ნუ კაი რა უშავს არა ესეთი რაღაცა ენაზე მადგას ვერ ვიხსენებ უბრალოდ რატო იცი მე როდესაც იმაში რა ქვია თბილისში გამოფენა იყო ჩერქეზი მხატვრის რომელიც იყო თბილისში გაზრდილი ყადი იყო ასე გვარად რა აი მე ახლა ნუ მისი ნაშრომები იყო მთელი ეს ყველაფერი და თარჯიმანიდან რაღაც არჭირდებოდა მე საქართველოში გაზრდილი ვარ და ჩერქეზეთში დადიოდა ფეხ დადიოდა და ასე ეხვეწებოდა ჩერქეზებს რომ აფხაზეთში არ წახვიდეთ სამურად ძმათამკვლელი ომში არ მიიღოთ მონაწილეობა რა ნუ ამ როგორ არ მახსენდება იქნება თქვენ გამახსენოთ მაყურებლებმა ეს დიდი კავკასიოლოგი ქართველი ჩვენ ვიყავით უბრალოდ საქართველოს იყო ლოკომოტივი ამ ყველაფრის საქართველოს იყო ლოკომოტივი კავკასიური ცივილიზაციის კავკასიელობის და ჩვენი პრობლემა ზუსტად ჩვენი პრობლემა შეიქმნა მას შემდეგ როდესაც საქართველოში თემურლენგმა 8-ჯერი ლაშქრა ამდენი ქართველი გაწყვიტა ამდენი ომები ამდენი სისხლი ასევე ჩრდილო კავკასია გაამაჰმადიანა და მოხდა როგორც რწმენით ასევე კულტურული გაყოფა კავკასიაში ნუ ახლა თემურლენგის ხმალზე იმპერიები დაინგრა და რა გასაკვირი იყო კავკასიაში როგორც დემოგრაფიული ისე სარწმუნოებრივი ბალანსი შეცვლილი იყო აი მის შემდეგ წავიდა ყველაფერი სხვანაირად თორე აი სვანეთს გადახვიდე ხო მთელი ის ხეობები ყაბარდო-ბალყარული იგივე ჩერქეზული ის მიმართულები დამბაი იყოს თუნდაც იგივე ბაქსანის ხეობა რომელიც ჩეგემის ხეობა თითვლებოდა და ასე შემდეგ ეს სულ სვანური ტომებით დასახლებული მხარე იყო რომელსაც სონებს ეძახდა და ეს კოშკებიც არის ნაგები და ყველაფერი ჩვენ ვითვლებოდით ერთ სახელმწიფოდ ამიტომ ჩვენ ცივილიზაციის ხალხი არიან თუ ჩვენ მიტყოდით ღირებულებით სიტუაციასთან დაკავშირებით ჩვენთან ევროპა ვერ მოვიდოდა ანუ კავკასიაში კავკასიურ ღირებულებებთან ევროპაში მცხოვრები ღირებულების ხალხი ვერაფრით ვერ მოვიდოდა და ვერ მოვა დღესაც რატო იცი ამ ხალხს მე პოლონეთში მქონდა იქაურ ნაციონალისტებთან საუბარი და დაიწყეს ესე რომ თქვენო ესო რა ქვია კავკასიელებიო ყველაო ესენიო ესო რა ქვია ერთი მეორესთან ნაბრძოლი ხართ. კაი, ბიჭო, მე ვთხარი ამას თქვენ ამბობთ კი ევროპელები, რომლებმაც მთელი ევროპის ისტორია, სულ ომების ისტორია და 10-ჯერ და 20-ჯერ და 2000-ჯერ მეტი ვიდრე კავკასიაში. და ომები როგორი ომები, იცი? ისეთი ომები კი არა ჩვენთან რო იყო. დანდობა და რამე აქ არ არსებობდა. მახო მშვიდობა მოგწეს ღმერთმა
ქაშგარ, ქაშაგეთი ჩერქეზებს ეწოდებოდა ქაშაგს. ჩეჩნებს არა, ქაშაგეთი ის იყო ჩერქეზეთი იყო შენ შემოგიდგა. ნუ მოკლედ ჩვენ საქმეცი ზუსტად მე-20 საუკუნეში განსაკუთრებით მე-20 საუკუნეში, როდესაც ღმერთი უარყვეს, რელიგია უარყვეს, ყველაფერი უარყვეს, ევროპამ შვა პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი, ყოველგვარი ტოლერანტობის გარეშე, ყოველგვარი ღმერთი საერთოდ დაივიწყეს, აქ რო თქვა ნიჩემ, ღმერთი გარდაიცვალა, მართლა გარდაცვლილი იყო და როდესაც ღმერთი გარდაიცვალა, უღმერთო ომები, რომლებიც იშვა, რასიზმი, ფაშიზმი, ამათი ნაშობი არის ინკვიზიცია, ამათი ნაშობი არის ეს მთელი უბედურება, ყველაფერი აქედან მოდის. და ჩვენ სხვათა შორის საქართველოში გვიკვირს ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი, ხო? ანტიდისკრიმინაციული კანონი. ევროპაში ანტიდისკრიმინაციული კანონი რო არ არსებობდა, შენ სიაგრა უბედურებები იქნებოდა. იმათ ვერ გაუგიათ საქართველოში როგორ შეიძლება ეს კანონი არ არსებობდეს. როდესმე გინახია, რომ საქართველოში აი ელემენტარულს გეტყვი, შეხედე ანგლო-საქსონური სამყარო, რომელიც ამერიკაზე არის საუბარი. აი შეხედე ჯერ მიცეს თეთრკანიან ქალს უფლება არჩევნებში მონაწილეობის. მერე მიცეს იმას აზიელ ქალს, მერე მიცეს აფრო-ამერიკელს, ანუ ზანგს. ესენი მელაპარაკებიან ღირებულებაზე. ევროპა შეხედე ახლა ის თქმა მინდა, ხო? მაგენი, ესე იგი ვითარდებოდნენ საფეხურით, როცა ჩვენ ეს ყველაფერი გამზადებული გქონდა. აიგე? ხო და ახლა ჩვენ, როცა მაგენმა მიაღწიეს ახლა 21 საუკუნეში ის, რაც ჩვენ გვწოდნოდა 100 წლის წინ შეიძლება, ხო? 200, 300, ხო? ახლა ჩვენ პირიქით გვასწავლიან ამას. აიგე? ეს დეგენერატები. მეც ვინ გითხრა რომ მიაღწიეს? არ მიაღწიეს ჯერ კიდე? რა მინდა იცი დავამატო კიდე, შენ რომ ახსენე, ხო? ცოტა მახოს მინდა ცინდელიანს უპასუხო. კი, მოხდა, მასე არის გარეებს, ანუ ქაშარ, ეს გარედან მოსულები, მეც სვანი კაცი ვარ და ვიცი სვანური ენის ამბავი. გარედან მოსულებს ნიშნავს, ანუ გარე მყოფ ხალხს, კი ბატონო. ვინ გითხრა რომ მიაღწიეს? ვინ გითხრა? არ არის მასე? ეს იდეოლოგია, ლიბერალიზმი, აქ იმიტომ არის მოხვეული, რომ ომები არ იყოს. ამით აი როგორ გითხრა, იცი, აი ნარკოტიკებით შეუშვეს ერებში კი არა, ერებში შეუშვეს ნარკოტიკებით. რომ იყოს დაჩლუნგებული ხალხი და ნაციონალიზმი და ისტორია და ყველაფერი დაივიწყო. იშოვე ფული, იყავი შვებულებაში, იგულავე კლუბში, სვიჭამე, სექსით დაკავდი, ყველაფრით, ოღონდ შენ ამ ნაციონალისტურს და ეროვნულს მოახსენე. მე რა მიგვის იცი ამ ხალხს რომ ვუყურებ, ხო, ქართველებს. აი იგივე მაგალითად მერსედესი დადიოდი, ხო და ეუბნებოდი ამ ევროპელს, ხო, რა მაგარი სემიორკა გაქვს, რა მაგარი შესტიორკა გაქვს. მაგაზე აი ზუსტად ერთული გამოთქმა, აი ზარკო, თუ რაშაულის პატრონი ტყეში ეძებდა პანტასაო, ისე ჩვენისა. ან იგი დედა დაივიწყა და დედინაცვალს იფიცებდა. ხო. დედა დაივიწყა ფიცავს დედინაცვლის მადლსაო. შენ ახსენე კორუფცია, ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ მინდა ერთი რამე დავამატო. უკრაინაში ომი როცა დაიწყო, ხო, ერთი ლიბერალი უკრაინიდან გაიქცა შვეიცარიაში. TikTok-ზე არხი აქვს, ხო და ადამიანი, ესე იგი, გამოშტერდა იმ კორუფციით, ლეგალური კორუფციით, რაც არსებობს შვეიცარიაში. ანუ ესე იგი, მე უკრაინული მართვის უფლება მაქვს, ხო? ხო და არ შეიძლებაო შვეიცარული აიღეო. შვეიცარული რომ აიღო, უნდა ისევლე ისწავლო. მერე უნდა ინსტრუქტორი ყავდეს, რომელსაც გადაუხდი ფულს. მერე კიდო ეს, მერე საბუთი უნდა ეიღო, რაც ღირს 100 ევრო. მერე ეს და ეს არის ლეგალური კორუფცია. ხო და ადამიანი გამოშტერდა, ესე იგი, ასეთი ბიუროკრატიით, რაც შვეიცარიაშია. ლიბერალი ადამიანი გამოშტერდა, ფრანგულ ენოვანი. ხო და იმაში უარესი ყოფილა კიდე რა ქვია, ამერიკაში უარესი ყოფილა. ეხლა რაშია ძმა საქმე? ძალიან ელემენტარულად აქვს საქმე. კანონმდებლობას, რომელსაც ჩვენ არ ვიცნობთ, ჩვენ
საერთოდ არ ვიცი კანონმდებლობას. კანონმდებლობაში არის დარჩენილი ხვრელები. რომელი ხვრელებიც ახლა ევროპაში რა არის? ევროპაში ხარ ძლიერი, მაშინ თუ შენ გყავს კარგი ადვოკატი. ადვოკატებმა იციან ეს ყველა ხვრელები, ეს ყველაფერი დატოვებული არის. აქ ცოტა სხვანაირი კორუფცია. აქ არ არის რომ ვიღაცას მიცემ 5 ლარს, 10 ლარს და გაგიშვებს. აქ არის ოფიციალური დონის, ასე რომ ვთქვათ, საშუალება. შენ ვერ აღწევ ვერაფერს, ვერ გახდი, იმიტომ რომ კანონები არ იცი. არსებობს ფირმები, იურიდიული ფირმები, სადაც ფულს გადაიხდი, ისინი შენ მაგივრად იმუშავებენ და მოახერხებენ ამ ყველაფერს. მოიყომარებენ ამ ყველაფერს. არანაირი პრობლემა არ იქნება. აი ესეთი კორუფცია არის რა. ხო, და ჩვენთან ყველაფერი არის ერთი მინუსი ქართველებს დიდი რაც გაგვაჩნია არის ის რომ ამბობენ ყველაფერი საუცხო. თხილსაც კი ბერძნული ქვია. პრობლემა რაშია იცი? ჩვენ ქართველებმა ერთმანეთის სიყვარული და ერთმანეთის ფასი არ ვიცით. ჩვენი ისტორია არ ვიცით. განათლება ნულის დონეზეა, კი არა მინუსებშია საქართველოში გადასული. ეხლა გამოხულა ღარიბაშვილი და უთქვია რომ უცხო ქვეყნის აგენტურასო არ ეკუთვნისო ისო, რა ქვია, მომავალი ქვეყნისო, პატრიოტებს ეკუთვნის. ტრამპის სიტყვები გაუმეორებია გამეცი. ჯო რაშია საქმე იცი? ორი ხელით მივესალმები თვითონ ამიდიას, მაგრამ ეს ღარიბაშვილი არ იყო, ეს არ იყო, რა ქვია, გომელაური არ იყო, ლილუაშვილი არ იყო, დიდგორობის აღნიშვნის გამო რომ დამიჯერეს პატრიოტები, ჩემთან ერთად კიდე ბიჭები. ეს ღარიბაშვილი, ღარიბაშვილი საიდან იქნება? ხო, არა კაცო. ღარიბაშვილს პრემიერია საიდან ცოდნოდა ეს ამ? ორ სიტყვიანი პატრიოტი, ეს ანეკდოტი გინდა? ხოცი პატრიოტი. მასვე მაჯამე მალხინე, აღარ ვიტყვი იმას და მაძინე, თუ სხვა რამე მოგთხოვო, სულ კარგისა მაგინე. ეს ამავე პატრიოტიზმი. აი ეს რა ჩემო ძმაო და ტრაგედია რა არის, იცი, ტრაგედია არის ერთი რაღაცა. აუ ამ ხელას რა წაიკითხავს, ამ ხელას რა მოусმენს, ამ ხელას რა ნახავს, სადღაც მიეჩქარებათ, რაღაცა სხვა უნდათ და ეხლა ჩვენნაირ საუბრებს ეყოლება სადღაც ერთი 1000-2000 მაყურებელი და პრაიმ ჰაუსებს და ამ გარყვნილებას და ამ უბედურებას და ვიღაცა ბოზებს და ჩათლახებს ეყოლება 10000 მაყურებელი. აი ეს გეს შემოვიდა საქართველოში, დაავიწყეს ისტორია, დაავიწყეს ყველაფერი, ვინც გაფრანგდა და გაინგლისელდა და გაამერიკელდა ეს ყველაფერი დაივიწყეს, ზვიადი ამბობდა და ჯერ შენ საკუთარ კულტურას უნდა ეზიარო, შენ თავის ფასი უნდა იცოდე ადამიანმა, შენი ქვეყნის არ დაგავიწყდეს ვისი გორისა ხარ და მე ელაპარაკე ნებისმიერ რუსსაც, თურქსაც, ევროპელსაც და ასე შემდეგ. ასე რომ ევროპელობას, როდესაც განიხილავენ, ესენი განიხილავენ გეოგრაფიული ევროპა ჩვენ არა ვართ. პოლიტიკური ევროპა ჩვენ არა ვართ. ერთადერთი რაც ვართ, ესაა ღირებულებითი ევროპა. რომელი ახლა გაფუჭებულია. ხო, არა. ეს კატასტროფულია. ეს კატასტროფული არის თვითონ აქაც ევროპაში ღირებულება ადამიანების უფლებები იყო მაშინ უმაღლეს დონეზე, როდესაც ჯერ კიდე არსებობდა დაძაბულობა დასავლეთს და აღმოსავლეთს შორის, რომელიც შეიძლება ახლა ისევე დაბრუნდეს, ეს იყო საბჭოთა კავშირის არსებობა ბალანსირება და მაშინ იძულებულები იყვნენ ისინი, რომ მართლა ჭეშმარიტ ღირებულებებზე მისულიყვნენ, იმიტომ რომ დღეს შენ როდესაც მოდიხარ აქ და ესაუბრებ, რომ შენ გაქვს პოლიტიკური პრობლემა, შენ ვინმე იმას კი არ გეკითხება, რომ შენ რა პრობლემები გაგაჩინა, შენ რას გეკითხებიან, იცი? მე რა მკითხეს, პირდაპირ ხო ნაკვესებს ვიხსენებ, ჩემი გასაუბრებიდან მე ამას ყველაფერს გამოვასაჯორებ და წიგნიც მინდა დავწერო. პირველი რას მეკითხებიან, იცი? შენი სარწმუნოება რა არის? ორთოდოქსი ქრისტიანი, მართლმადიდებელი ქრისტიანი. კარგი გასაგებია. რა სიტყვი LGBT პრაიდებში? პასუხობ ელემენტარულ რაღაცას. რომ ეს მიუღებელია ქართული საზოგადოებისთვის, არ იყო მიღებული, არ არის მისაღები და მომავალშიც არ იქნება. არა ქართული საზოგადოება ამისთვის მზად. შენ საშიში ადამიანი ხარ. ამას აქ ადამიანის უფლებებთან რამე შეხება? და აქ ახლა ცხოველები ბევრი დარბიან და აი შენ ევროპაში ხარ და ევროპას ლანძღავ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ
მე არ გამაჩნია მონული ფსიქოლოგია, ბევრი რაღაცა კარგი არის აქ, რაც გადასაღებია საქართველოში, ბევრი რაღაცა ღმერთთან უკან საქართველოში ხდებოდეს საერთოდ. მიუხედავად იმისა, რომ რაც დღეს ხდება საქართველოში, դա კატასტროფა. მგონი ჩვენებს დიდხანს მოუწევთ ლოდინი ამ ევროპაში შესვლას. რაც ეხება ზუსტად ამ პოლიტიკურ ორგანიზაციას, სახელად ევროპული კავშირი, იმიტომ რომ თვითონ ევროპელებს არ მოწონთ ეს პოლიტიკური კავშირი, ხო? წვავენ ევროპული კავშირის დროშებს, მაგრამ რაღაც თურმე საქართველოში რომ მოვიდო ამ აქ ჩვეულებრივი ამბავია ევროკავშირის დროშის და აქ თურმე ეს ცოდვა არ შეიძლება წმინდა დროშაა თურმე. მაგ ცოდვა მარტო კი არა. მაგ კანონი დასჯადი. ნუ ეს აშინელება, ბიჭო, ქართველი გახდა გამოშტერებული არსება რა. როცა საკუთარი ისტორიიდან გამომდინარე, საკუთარი წარსულიდან, ხო, მაგი უნდა უყურებდეს სამყაროს, აი გენიოსის თვალებით, სათვალებით რა. ხო და აი გამოშტერებული, განარკომანებული, გაბოზებული ხალხია რა. ახალგაზრდობა დაკარგული გვაქვს. ზარკო, ჩვენ არათუ განათლება და ცივილიზაცია დავივიწყეთ. ჩვენ ჭეშმარიტი მართლმადიდებლობას დავივიწყეთ. მე გეტყვი ამას. ამას გეტყვი, აი, როგორ იცი, მიუხედავად იმისა, რომ მე საერთოდ არა ვარ აი ესე რომ ვთქვათ, კარგ ქრისტიანად თავს ნაღდათ არ მივიჩნევ. არა ეს ჩემი ქრისტიანული თავდაბლობის საკითხი, მეც ისეთივე უძღებიშვილი ვარ. და საერთოდ არ დავდივარ ახსარებებს და ამას, მაგრამ მე ვიცი როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი. მე ვიცი ეს ყველაფერი როგორ უნდა იყოს. არ შეიძლება შენ ქრისტიანს და მართლმადიდებლს უწოდებდე თავს და შენ ჩემი დედა ბიჭო ეს როგორ თუ ამას. მეცადე ამა. შენ ბიჭო შიქხუ არა გაქვს შენ ερμილე. აი, რაც ეხება ახლა მას, ხო? ეს ციტატას გაგიკეთებ ერთი ბაგას კი ღვთისმეტყველი ანდრეი კურაევი. ცოტა მაგან თქვა თუ ადამიანი მონათლულია, თუ იცის მრწამსი და აღიარებს და თუ არ უთქვამს უარეს საკუთარ წმენაზე, ხო? იგი შეიძლება იყოს ნაძირავი, საზიზღარი, უშნო ადამიანი, ხო, მაგრამ ითვლება მაინც მართლმადიდებლად. ეს ადამიანმა დაწერა კომენტარი, რა უნდა ამ კაცს თვითონ იცისო, ეს ჩემზე იყო კითხვა. როგორ? კომენტარები დაწერა ერთმა ადამიანმა, გოგა ამირიძე, რა უნდა ამ კაცს თვითონ იცისო, ანუ ჩემზე იყო ეს კითხვა. გოგა ოქრო ადამიანი არის. გოგა ჩვენ ძველი ნაცნობები ვართ, ხა ბევრ რაღაცაში განსხვავებული აზრები გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ მეგობრები ვართ, ღიად საჯაროდ შეთანხმებული ლაპარაკი არა გვაჩნია და ვსაუბრობთ თქვენ ჩართულობით ასევე. კი, იცის ბევრი რამე, იცის ბევრ რაღაცაში ბრძოლებშია, ბევრ რაღაცას სწავლობს, 25 წელი რუსეთშია ნაცხოვრები და ივერიას ახლა უფრო და უფრო შესწავლის პროცესში იმყოფება და მეგაპოლის ლანჩხუთში ცხოვრობს. ოქრო კაცია, კაი კაცია, მე პირადად პატივს. ხანდახან ბათუმში ვარ. ბათუმში ხარ? ხანდახან კიდე ხო ამ საოცარ ევროპულ პორტში. აჰა. სადაც სათაბჯენებია. ხო, აი ეგ ოქრო ადამიანი ზურაბურთული წერს კიდე რომ საზოგადოების ბრალია მართალია საზოგადოების ბრალია ყველაფერი. საერთო ჯამში ადამიანი ყველაფერი ჯერ შენ თავს უნდა დააბრალო. მე ჩემ თავს ვაბრალებ ყველაფერს, რომ ვერ შევძელი მეტი, ვერ შევძელი, ეს ვერ შევძელი, ის ვერ შევძელი, ის ვერ შევძელი. ადამიანმა შენ თავს უნდა დააბრალო ყველაფერი და მერე სხვას. თუმცა ჩვენ ქართველებს ესეთი ძალიან ცუდი სენი გჭირს, რომ სხვას ვაბრალებთ ყველაფერს და ჩვენ აფიჩვაში არა ვართ. მე ზურას მინდა მოვულოცო ახლა კიდო ცალკი, ხო? როგორც ვიცი, დუშეთში ან სადღაც იმ ადგილში აიშენა ხიდი. მერმა ააშენა ხიდი. ულამაზესი ხიდია. სურათები ზურას Facebook-ზე ვნახე. ეს არის, ესე იგი, არქიტექტურის განძი. და დუშეთის ხალხს ვულოცო ამით. ნუ დაახლოებით წალენჯიხის ხიდს ჯობია. ესტაფეტა მე უკვე წალენჯიხაში იყო აღებული. აი ჩემო ძმაო, ჩემო ძვირფასო ადამიანო ზარკო, ზუსტად მაგაში გჭირდება ბიუროკრატიული ევროპა.
ვინც არ უნდა აშენოს ხიდი, რომ მოვა სტანდარტებს შეგიმოწმებს, თავს ბოლოს თუ ისე არ არის გაკეთებული, შენს დაგიჭერს. შენი მასაც დაიჭერს და ასე შემდეგ. ახო ამ მომენტისთვის ვიმყოფები საფრანგეთში, ჩემო ძმაო. Le France. ხო, აი ესე დამემთხვა, რომ პოლონეთში ვერ შეხვდი. საქართველოს არა, რომ 2 საათში ქვეყნის თავში და ბოლოში იყო. მოკლედ გავერკვიეთ ევროპელობაში და მინდა ვუთხრა ახლა ყველას, ხო, ძალიან დიდი ლოდინი მოგიწევთ ევროპაში შესვლის, რაც ეხება ამ პოლიტიკურ ორგანიზაციებს. თუ გინდათ უბრალოდ ევროპაში შეხვიდეთ, აგერ ბილეთი, აგერ სპეცფრინავი, ხო და პარიზი, ამსტერდამი რაც გინდა, მაგრამ პოლიტიკურ ორგანიზაციაში თქვენ ვერ შეხვალთ ვერასდროს. შეიძლება 69 წლის მერე. შეიძლება კიდო ლატვია რომ დარჩება და ესტონეთი ევროპიდან. შეიძლება ერთი რაღაცა დავამატო მაგ ყველაფერს. იდიოტებმა გამოაცხეს ესეთი რაღაცა, რომ თურმე ევროკავშირის ვარსკვლავები, ნუ პოსტიც ქონდა დაწერილი. ლაივიც ქონდა. ევროკავშირის ვარსკვლავები თურმე, ჩემო ძმაო, ყოფილა სიწმინდის შარავანდედი სადღაც იმაში, რა ქვია, იტალიის ღვთისმშობლის მისი ჯერ და სხვათა შორის სასულიერო პირი პეტრე კოლხი და კიდე რომელიღაცა ამას ამყარებდა და მე მინდა ამ ხალხს უთხრა ეგეთი რაღაცა. ერთი იდიოტებო, მინიმუმ რო გენახათ ის შარავანდედი რაც არის, იქ 6 ქიმიანი ვარსკვლავებია. აი, არა, იქ რასაც ესენი ამბობდნენ, იქ არის 6 ქიმიანი ვარსკვლავები. ვაკიმიანი, შენ საუბრობ, ეს არის ბეთლემის ვარსკვლავი. მე მეგონი ბეთლემის ვარსკვლავი, იმიტომ რომ ზუსტად ბეთლემის ვარსკვლავი აქვს ღვთისმშობლის ხატები. არის ქართული ვარსკვლავი და 6 ქიმიანი ესა დავითის ვარსკვლავი. და რაც შეეხება 5 ქიმიანი ეს იყო ბოლშევიკი. პენტაგრამა. 5 ქიმიანი ვარსკვლავი ეს პენტაგრამა. სხვათა შორის რელიგიაში საერთოდ ითვლება სატანისტურად, ანუ ამოტრიალებული გაუკეთე და ეს ეშმაკის ღიმილს ნიშნავს. რაც იყო ბოლშევიკური, უბრალოდ მათ წითელი ჰქონდათ, ამათ ყვითელი აქვთ და ასე შემდეგ რა. და ამაში არის ზუსტად საქმე, რომ ესა უწიგნურობის ბრალი, თეოლოგიის დონიდან დაწყებულად ფულს იღებენ უბრალოდ ამაში არის საქმე. და მე არანაირი სურვილი არ მაქვს ჩემო ზარკო, რომ ჩემი ქვეყანა იქნას გაერთიანებული ორგანიზაციაში, სადაც ღმერთი ოფიციალურ დონეზე არის უარყოფილი. ევროკავშირის კონსტიტუციაში კარგად წაიკითხონ ლისაბონის სადაც უნდა ჩაწერილიყო ქრისტიანული ღირებულებების, ანუ ვინ გითხრათ, რომ ევროკავშირი არის ქრისტიანული ღირებულებების კლუბი, არ არის ეგ. ქრისტიანული ღირებულებების იქნა უარყოფილი და ოფიციალურად იქნა დაშვებული ეს ლიბერალური უფლებები კანონის დონეზე. არა მაქვს უღმერთო გაერთიანებაში იქნას საქართველოს გაერთიანებული. ამის დასკვნა შენ პირადად არანაირი ქართველის არანაირი კომპლექსი არ უნდა გქონდეს, რომ საქართველოს თუ ევროპა რაღაცა სიწმინდეა, რომ საქართველოს იმ სიწმინდის ნაწილი არა, თუ ამათვის სიწმინდე ევროპა, იმიტომ რომ საქართველოს საბერძნეთთან და რომის ცივილიზაციასთან ერთად ერთ-ერთი ის ცივილიზაციაა, რომელმაც დღევანდელი ჰუმანური, დღეს თუ ჰუმანური შეიძლება ეწოდოს ევროპულ კანონმდებლობას და ადამიანის უფლებებს, ზუსტად საქართველოს ერთ-ერთი ის ქვეყანაა, რომელმაც ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში აჩვენა, თუ რას ქვია ჰუმანიზმი. ბევრი რაღაცა ჩვენ განისწავლონ და არ მოგვეთავთ ტყემალი კვირა. ჩვენ ვესწავლეთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კაი შანსი გვქონდა, რომ ვესწავლე ევროპელებისთვის, მაგრამ ჩვენ ავირჩიეთ ცუდი გზა, ნარკოტიკების გზა, ბოზობის გზა და არა განათლების გზა. ამიტომ დღეს საქართველოში განათლება თითქოს ადამიანმა თუ სამი ენა იცის, როგორც ანეკდოტში. სამი ენა იცის ჩემმა მეზობელმა. ვა, რამ შვენიერია, სამ ქვეყანაში გაიგებენ რომ დებილიაო. რაო? ორი ღერი ინგლისური თუ იცი. ორი ღერი ხო. თან დუდღუნა ქართული აქცენტით. როცა ლაპარაკობენ ინგლისურად და რუსულად. მე ხანდახან ვეკაიფები ევროლიბერალებს, როცა ვარ საკურორტო ზონაზე და ყავას ყიდულობ ან რას მაღაზიაში შევდივარ, რუსულად რომ ველაპარაკები ხო, საშინელი დუდღუნა აქცენტ შეცდომები. ხო და ეს ხალხი კიდე ჩემზე ლაპარაკობს, რომ მე ქართულად აქცენტი მაქვს. რადგან მისწავლია ქართული პატივიდან გამომდინარე, რადგან ჩემი მშობლიური ენაა. თორემ მე თუ ვიყო უცხოელი, ხო, ერმილე, მე თუ ვიყო უცხოელი, მე ქართულს
არასოდეს არ ვისწავლიდი. იმიტომ რომ მე მეცოდინებოდა რომ ადგილობრივი ქართველი ტრაქში შეგიძლობა ჩაებოის გამოს და ინგლისურად და რუსულად დაგელაპარაკება. გარყვნა, ტურიზმმა გარყვნა საქართველოსა. რაც შეეხება მე მახსენდება ინგლისურზე, რო იცოდე ძმაო, ხო, მაგათ მეგობრები მყავს, მართლა კლასიკური ინგლისურის მცოდნე, ძველი ინგლისურის, ძველი ბრიტანულის მცოდნე, ასე რომ ვთქვათ, რომლებიც აი დღევანდელი ინგლისური საერთოდ არ ედრება იმ შექსპირის ინგლისურს, რომელიც იყო, ხო და რო იცოდე, აი რადონის კატასტროფული საუბარი არის, ჩემო ძმაო, ხო, ამას ეკა ბესელიას და იმისი რა ქვია გუგული მაღრაძის ევროსაბჭოში ნალაპარაკებ ინგლისურს უნდა მოусმინო და დატკბები, იცი როგორი დამტკბარი იქნება. ვიცი.